მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ზღვარი. დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია წმინდა საბურთალოს წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი გიორგი გოგიჩაიშვილი. მოგესალმებით მამაო და გმოცეთ. მადლობას მოგახსენებთ მოგზანებისთვის. დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა შეეხება მარხვას და ეკლესიურ ცხოვრებას და ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის როგორც ფსიქოლოგისთვისაც და ასევე როგორც ჩვეულებრივი მოქალაქისთვის ზოგადად მოძღვრის მოსმენა. მე მახსოვს ერთხელ ჩვენ უწმინდესთან ვიყავით, იყო ესეთი ძალიან კარგი პროექტის მაგვარი, რომ ფსიქოლოგები და ფსიქიატრები და მოძღვრები ხშირად ხვდებოდით ერთმანეთს და საუბრობდით უამრავ თემაზე. ანუ ხდებოდა ერთის ხრი მეცნიერული ანალიზი იმისა, რაც ოდნაც არის ეკლესიაში და პირიქით ექიმებისთვის და ფსიქოლოგებისთვის ეს საეკლესიო საიდუმლოებებში გარკვევა და საერთოდ ამ ცოდნაში და საოცარი რამე თქვა პადრე უწმინდესმა ერთ-ერთ შეხვედრაზე, რომ პირველად მაცხოვრო დაიბადაო, პირველად მივიდე მწყემსებიო და შემდეგ მოგვებიო. მწყემსები ეს იყო გულიო, ეს იყო რწმენაო და მოგვები ეს იყო ცოდნაო. ანუ რწმენა და ცოდნა ერთად როდესაც არის, ის მართლა ძალიან დიდი ძალაა და ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერი ჩვენთაგანისთვის. და მგონი ეს ცოტა გვაკლია და კარგი იქნება თუ რაღაცნაირად გამთლიანება მოხდება ამ ყოველივე იმ ცოდნის, რაც არის დაუნჯებული ეკლესიაში და ზოგადად წმინდა მამებმა ბევრად უფრო ადრე აღმოაჩინეს და ისაუბრეს პიროვნებაზე, მის ცენტრზე, მის ყველა იმ მნიშვნელოვან შტრიხებზე, რომელიც შემდგომ ფსიქოლოგიამ, როგორც მეცნიერებამ, ექსპერიმენტული სახით აღმოაჩინა, დაადგინა, გაზომა, აწონა და ასე შემდეგ. და პირველ რიგში მე მინდა, რომ ჩვენ ვისაუბროთ მარხვაზე. მე ვეც შევეცდები მარხვაზე რაღაცა თუ რა არის თავშეკავება ფსიქოლოგიური თვალსაზრისით, ამაზე ვისაუბროთ, მაგრამ საიდან მოდის ეს მარხვა და რატომ არის ეს მნიშვნელოვანი ადამიანისთვის? მოგესალმების კიდევ ერთხელ. თავდაპირველად ღმერთმა 64-ში დაადგინა მარხვა. აი ჩვენ ბიბლიაში ვკითხულობთ, რომ როდესაც ღმერთმა შექმნა ეს საოცარი სამყარო, შექმნა ადამიანი მის ხატად და მსგავსად, ადამიანს შეუქმნა 64 ედემის ბაღი, სადაც დაადგინა ადამი, ხო? იქ ესე წერია, რომ ადამს უთხრა, რომ ყველა ხის ნაყოფი შეგიძლია მიიღო, მხოლოდ ხე ცნობადისა, კეთილისა და ბოროტისა არ უნდა მიიღო. და საოცარი ეს არის, ვაი სამ წარმოგიდგენიათ, რომ თვითონ 64-ში ადამიანი იყო, ადამი იყო სრულ ნეტარებაში და მაინც წმინდა მამები ამბობენ, რომ ეს აღძარღვა, ეს ცნების და ცნება რომ დაუძურო, ესე იგი არ უნდა შეეჭამა ეს ხის ნაყოფი, ხო? ეს იყო სულიერად მარხვა. თითქმის ყველა წმინდა მამა ამას ამბობს, რომ ეს იყო მარხვის დადგენა. სამწუხაროდ ჩვენი წინაპარი დაეცა ცოდვაში, ჩვენი წინაპარი ჩავარდა ამპარტავნებაში, ჩავარდა ურჩობაში, დიდების მოყვარეობაში, გემოთ მოყვარეობაში და შეჭამა ეს ხის ნაყოფი და დაარღვია მარხვა და გამოიძენა 64-დან. აი წმინდა მამები ივანე ოქროპირი ესეთ საოცარ სიტყვას ამბობს, რომ თქვენო წარმოგიდგენიათო, რომ ადამიო 64-შიო სულ ბედნიერებაშიო და 64-ში მარხვა დაუდგინა ღმერთმა და ჩვენო, რომელიც 64-დან გამოდევნილები ვართო და გარეთავართო, ხო, 64-დან და ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ დაუბრუნდეთ 64-ში, ჩვენ როგორ გვჭირდება მარხვაო? ადამიანიო, ადამიო, რომელიც წრულები არ ქონდაო, მასო წამალი დაუნიშნაო და ჩვენო, რომელიც წრულებში ვართო და 1000-ნაირ ნებებში და ნაკლოვანებებში ვართ, ხო, ჩვენ უფრო გვჭირდება ეს წამალიო და აუცილებლად უნდა დაიცვას ქრისტიანმა მარხვა. ასევე ბასილი დიდი ამბობს ესე სიტყვებს, რომ მარხვის დარღვევითო ადამიანო გამოიდევნაო 64-დან, ხოლო მარხვის დასვითო ჩვენ ისე უნდა დაბრუნდეთო 64-ში. ჩვენ უამრავი მაგალითს გვაძლევენ, მაგალითი გვყავს წმინდა მამებისაც ძველ ახთმაში, ახალ ახთმაში თუ როგორ მარხულობდნენ და ქრისტიანმა როგორ უნდა მიბაძოს ამ მამებს, ჩვენ უნდა გავიხსენოთ მოსე წინასწარმეტყველი, რომელმაც 40 დღე იმარხოლა და შემდეგ სინამსთაზე ათის უფალთან სასაუბროთ და უფალი მას ათმცნებას აძლევს. ჩვენ უნდა გავიხსენოთ ილია წინასწარმეტყველი, რომელიც 40 დღე იმარხოლა მანაც და ზეცაში აღიტაცა. ჩვენ უნდა გავიხსენოთ დანიელ წინასწარმეტყველი, რომელიც საპყრობილეში მარხულობდა და შემდეგ დამშევლობებთან შეუშვეს და სასწაულებრივად ასე ამბობენ მამები განმარტება, რომ ამ მარხვის მადლმაო ეს ლომები მოათვინიერა და არ მიეკარნენ მას. ჩვენ უნდა გავიხსენოთ სამი ყრმა, რომელიც ნაბუქოდონოსორმა ცეცხლში შეყარა, ისინი მარხულობდნენ, ლოცულობდნენ, სინანულში იყვნენ და სასწაულებრივად გარდამოვიდა ცვარი და დაიცვა ცეცხლისაგან. ასევე აუცილებლად უნდა ვთქვათ
უდიდესი წმინდანი იოანე წინასწარმეტყველი ნათლისმცემელი, რომელიც მთელი ცხოვრების განმავლობაში მარხულობდა და შეწერია სახარებაში, რომ თავის ცხოვრების განმავლობაში მას არ უჭამია თქვა ხორცისძის ნაწრამი და ასე შემდეგ, ხოლო ჭამდაო ველურ თაფლს და კალიასო. Да, раз ყველაზე მთავარია უფალი ჩვენი იესო ქრისტე, რომელმაც მოგცა მაგალითი, თუ როგორ უნდა ვიმარხულოთ, მან იმარხულა 40 დღე და გვასწავლა, განახა ის იარაღი, რითიც უნდა ვებრძოლოთ ეშმაკს და დავამარცხოთ ეს ბოროტება. ასევე სახარებაში ერთი საოცარი ფრაგმენტი არის, რომ ჩვენთვის ეს ძალიან სასარგებლო არის, რომ აი მოციქულებს აძლევს უფალი ძალას, რომ განკურნოს სნეულები, ამამტყოფები და მამას მოყავს შვილი, რომელიც ეშმაკეულია და მოციქულები ვერ განკურნავენ ამ ეშმაკეულს. შემდეგ მაცხოვარი განკურნავს ამათ და მოციქულები ეკითხებიან, უფალო, ჩვენ რატო ვერ განკურნეთო ეს ეშმაკეულიო და უფალი ეუბნება, რომ ეს მოდგმაო, ანუ ეს ეშმაკეო, მხოლოდ და მხოლოდ გადისო მარხვით და ლოცვითო. ესე იგი, ამეთქო ასავლის სახარება, რომ ჩვენში ბევრი ბოროტება არის, ჩვენში ბევრი ნაკლოვანება არის. ადამიანი როდესაც ცოდვას ჩადის, მასთან ეშმაკი არის. ამიტომ ამას რომ ვებრძოლოთ და დავამარცხოთ ეს ჩვენი ნებები, ჩვენი ნაკლოვანებები, აუცილებელი არის მარხვა და ლოცვა. ძალიან დიდი მადლობა და მადლობა, რომ ძველი აღთქმიდან გაიხსენეთ. ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია, ბევრს აღარც ახსოვს ეს, რომ ამ მარხვის წინაპირობა არის სწორედ სამოთხეში და ძველ აღთქმაში. და მე შეიძლება მხრიდან მინდა ერთი რამე შევნიშნო, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ნებისყოფის ჩამოყალიბება პიროვნების განვითარებაში და 1-დან 3 წლამდე ხდება ამ ნებისყოფის კარკასის ჩამოყალიბება. შეიძლება ვინმეს გაუკვირდეს ხო ამ ასაკში რა ნებისყოფაზე ელაპარაკი, მაგრამ ეს არის სპინქტერების ამუშავება, როგორ შეძლებს ბავშვი ტუალეტთან ურთიერთობას და რაც უფრო მარტივად და რაც უფრო მე კარგად მოახერხებს ამას სამ წლამდე ასაკში, მით უფრო შემდგომში მას ნებელობითი ქცევა, ანუ ნებისყოფა აქვს უგამომუშავებელი და ეს აღმოჩნდა, რომ იმდენად მნიშვნელოვანია პიროვნებისთვის და იმდენად მნიშვნელოვანია გადავადებული სიამოვნება ვასწავლოთ ბავშვებს, ანუ კამფეტი ეხლა კი არა, აი რაღაცა 20 წუთის მერე მივცეთ ან 9:30 საათის მერე მივცეთ, რომ მან ისწავლოს მოთმინება, თუნდაც აი ეს ერთი ცალი კამფეტის მიღებისას. და ეს მნიშვნელოვანია შემდგომში მთელი რიგის ადიქტური, ანუ მიჯაჭულობის დაავადებები რაც არის, მთელი რიგი რაც ნებელობით ქცევას შლის, ანუ ნებისყოფაზე მოქმედებს, ეს არის თამაში, ვთქვათ, კაზინო დამოკიდებულება თუ ნარკო დამოკიდებულება, ბავშვობის დროინდელი სწორედ აი ეს ნებისყოფის ჩამოუყალიბებასთან არის დაკავშირებული და ბავშვობაში ინიციატივის ჩახშობასთან. ძალიან ხშირად ამ შეცდომებს ჩვენ მშობლები უშვებთ ჩვენ შვილებთან და შემდგომში ხო ყველაფერს საფასური აქვს და ეს აუცილებლად დაგვიბრუნდება ჩვენ რაღაც ალბათ ერთის მხრივ ის შეცდომები, რაც ჩვენ მოგვდის ეს გვაადამიანებს და უფრო გვაახლოვებს ღმერთთან და უფრო მეტად მაშინ ვფიქრობთ იმაზე, თუ როგორ გამოვასწოროთ, რომ ჩვენც ჩვეულებრივი ადამიანები და ცოდვილები ვართ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და აი ზოგადად თვითონ ბავშვის მარხვა როგორ არის, мама, როგორ ეკლესიაში როგორ ითვლება, როდიდან უნდა იმარხულოს, ან იმარხულოს თუ არა ბავშვმა და რას ნიშნავს ეს მისთვის? ბავშვები აი თქვენ სწორად თქვით, რომ თავიდანვე უნდა მიეჩვიოს რაღაცა თავშეკავებას, ხო? ჩვენც აი მაგალითად ჩვენთან ოჯახში ესე ვშვებით ხოლმე, რომ აი მაგალითად ჯერ პატარები არიან ჩემები და მარხვა მაგათვის ჯერ არ შეიძლება, იმიტომ რომ აი ფიზიკურად უნდა სიძლიერე ჭირდებათ და უნდა იყვებონ ბავშვები. ჩვენ აი ჩვენ ოჯახში ესე ვშვებით ხოლმე, რომ მაგალითად აი ოთხშაბათ პარასკევს რაღაცნაირად ესეთი საკვებს არ ვიღებთ რა, თქვა ვეუბნები, რომ მაგალითად აი შოკოლადი ავჭამოთ ან რაღაცა ესე აი მარხვაა და სხვა ყველაფერი შეიძლება, მაგრამ მოდი აი ეს რაღაცნაირად თავშეკავება გავაკეთო, მარხვაა ბავშვებო რო უხსნი და ბავშვებიც რაღაცნაირად მომყვებიან ამ იმას, აი მაგალითად ძალიან უყვართ რაღაცა ისეთი საჭმელები, აი ჰამბურგერები და რაღაც ესეთი საჭმელები და როც მეკითხებიან ხოლმე, რომ მამ მიყიდე და ეს რა ქვია, თქვათ, რა დღე არის დღეს, ოთხშაბათია, პარასკევია, უკვე რაღაცნაირად ჩამოყალიბდა ეს ისა. აი ესე უნდა მიეჩვიოს ნენელა ბავშვი მარხვას. ჩვენ ეკლესია მაინც 13 წლიდან
და გააჩნია ბავშვი როგორ არის ჩამოყალიბებული. 13 წლიდან უკვე ვაწყებინეთ ოთხშაბათი პარასკევი მარხვა. არიან ბავშვები, რომ თქვა 12 წლიდან თვითონ მოდიან და თვითონ გეუბნებიან მინდა მარხვა დავიცვა და ნუ ჩვენ მაინც რაღაცნაირად ან რძის ნაწამს ვეუბნები, თქვა ხორცი შეიძლება არ შეჭამოს და ასე შემდეგ. აი ბავშვი თვითონ უნდება ეს რაღაცნაირად რომ იწყებს ეკლესიურ ცხოვრებას და ხედავს რომ მშობელი მარხულობს, მშობელი არიღებს ამ საკვებს, აქვია იცის რომ ეკლესიაში მარხვა არის და მარხვაში განსაკუთრებულად ოჯახშიც მიდის ისეთი ცხოვრება, რომ მეტად ჩართულები არიან სულიერებაში, მეტად ლოცვა მიდის, ან წმინდათა ცხოვრება იკითხება. ასე შემდეგ ბავშვი ხვდება უკვე ნელ-ნელა უყალიბდება ეს გონებაში, რომ უნდა რაღაცნაირად მანდაც უნდა რაღაც თავშეკავებულად უნდა იცხოვროს და აი ეს ეკლესია ჩვენ ესე შვებით მოძღვები, რომ 13 წლამდე ბავშვებს არ ვამარხულებთ, გააჩნია ბავშვი როგორ არის ჩამოყალიბებული და შეიძლება 14 წლამდეც იყოს, იმიტომ რომ ზოგი ბავშვი ცოტა მალე ყალიბდება, ზოგი ცოტა აი და ამიტომ მას აი ესე მოშვებით, რა ქვია, ხმარებით ბავშვებს. ხსოვშეს აი ერთი პირობა ამერიკის შეერთებულ შტატებში იყო რაღაცა სექსუალური რევოლუციის ფონზე. ხდებოდა ის, ვთქვათ, ეს ისეთი ცოდნის მიცემა პირობითად განათლებას ვერ დავარქმევ, რომელმაც გამოიწვია აფეთქება ამ მიმართულებით, სხვადასხვანაირი ტიპის ისეთი ქცევა, რომელიც შემდგომ მივიდა აბორტებამდე და ვთქვათ ამ ძალიან არასრულწლოვანებში არასასურველ გამოცდილებამდე. და შემდგომში შემოიღეს ესეთი მხოლოდ თავშეკავება ერქვა ამ პროგრამას, სწორედ abstinence only. და ეს იყო იმისთვის, რომ ბავშვებისთვის ესწავლებინათ თავშეკავება. და აი სხვაშეს იგივე ფრანგულ ბაღებშიც მე ხშირად მითქოს, რომ ზოგჯერ წითელ ხაზს ავსვამენ და ეს წითელი ხაზი არის ყველასთვის, ბავშვისთვის, მასწავლებლის, მშობლისთვის, რომ ასწავლიან არ გადაკვეთოს. ანუ აკრძალვა შემოდის იმისთვის, რომ ბავშვმა უკვე არჩევანი ცნობიერი გააკეთოს, მარჯვნივ წავიდეს თუ მარცხნივ წავიდეს. და ოღონდ აქ ძალიან მნიშვნელოვანია უფროსის მაგალითი, იმიტომ რომ მე თუ ვარღვევ იმავე წესს, რასაც მას უწესებ, მაშინ ეს რაღაცნაირად კოგნიტური დისონანსი ქვია, ანუ აზროვნებაში ჯახი ხდება, მის ვერ ხდება, შენთვის თუ შეიძლება, ჩემთვის რატო არ შეიძლება. იგივე რაღაცა, ვთქვათ, მარხვის დარღვევა იქნება თუ რაღაცა წესის დარღვევა, სიგარეტის მოწევა თუ ნებისმიერი სხვა რამე. და ძალიან მნიშვნელოვანია მაგალითი, ხა ჩვენ ამაზე ზოგადად საუბრობთ და თავშეკავების როგორც ასეთის დასწავლა. იმიტომ რომ ის პინქტერები, რომელიც ჩვენს თავის ტვინში შუბლის წილი, შუბლის ძარღვე გაუწყდა, რომ ამბობენ, ეს არის პასუხისმგებელი ჩვენ ასეთ ქცევაზე, არჩევანზე, ნებელობით ქცევაზე. და სხვაში ზამის განვითარება ხდება ბავშვობიდან და სადღაც 24 წლი 21-დან 24 წლისთვის მთავრდება. და ამიტომაც არის, რომ სიყმაწვილეა და მე გვიანი სიყმაწვილე მთავრდება. და ალბათ ეს წრთნაში უნდა მოხდეს, ოღონდ არა ძალისმიერ და არა ისეთი ზამბარა არ უნდა იხმაროს მშობელმა, რომ ისე დააჭიროს ხელი, რომ ან დაამტრიოს ეს ზამბარა, ან კიდე მერე ისე გადახდეს, რომ უკან ვეღარ დაბრუნდეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ ზომიერება. და პირველ რიგში მე მინდა გითხოთ ესეთი რამე. აი 12-13 წლიდან იწყებს უკვე ბავშვი მარხვას. ძალიან ბევრი საუბრობს მარხვაზე, როგორც მხოლოდ დიეტას ადარებენ და ამბობენ, რომ რა არის ეს მარხვა, დიეტა, ამ დროს არის ბილწიტყვაობა, ამ დროს არის, ვთქვათ, ადამიანი შეიძლება ცუდად იქცევა სხვა მხრივ, მაგრამ არ ჭამს ხინკალს, ვთქვათ. და ეს არის თუ არა მარხვა და ამან გამოიწვია კიდევაც ცოტათი ისეთი დამოკიდებულება, იცით, ცინიკურიც, აი საერში არა ეკლესიურ ადამიანებში. ან მარხვის მიმართ, რომ ვერ ხვდებიან რა არის მარხვა, მარტო დიეტა და კვების მოკლება თუ კიდევ სხვა რამე არის. და იქნება აი ამაზე გვესაუბროთ მამა. ერთ-ერთი რაც დავარია კიდევ მან და აი თქვენ ბოლოში რაც თქვით, რომ აი უწმუნოები რაც მე დაგვცინიან და რაღაცა ბკოლდებიან და რაღაც ცინიკურად უყურებენ ამ იმას. აი ეს უნდა გავიხსენოთ, როგორც მაცხოვარი ამბობს, ჩვენ ქრისტიანები ვალდებულები ვართ, რომ ვიცხოვროთ ჭეშმარიტად ქრისტიანულად, ქრისტეს ცნებებით. აი მაცხოვარი ეს სიტყვებს ამბობს, რომ ეგრეთ გწინევდი ნათელი თქვენი წინაშე კაცსა, რათა იხილონ საქმენი თქვენი კეთილნი და ადიდებდნენ მამასა თქვენსა ზეცათასა. ესე იგი, ისე უნდა ბწყინავდეს ქრისტიანი, ისე უნდა ანათებდეს მისი საქმეები, ხო? რომ აი უღმერთოები თქვა და ურწმუნოები, რომ შეხედავენ ადიდო ღმერთიო. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მარხვაშიც და ყველა ნებისმიერ საკითხში. და განსაკუთრებულად ახლა წარმოგიდგენიათ, ერთ-ერთი წმინდა მამა ამბობს, რომ შეიძლება ვაშეჭამო არაფერიო, თელი დღე უზმოზე იყო, მაგრამ შეჭამო მეზობელიო.
აი მართლა ესე არის რა, ამიტომ მარხო ეს არის საერთოდ თავშეკავება არის. ადამიანი თავშეკავებული უნდა იყოს ყველაფრისა, არა მარტო საკვებისა. Unda აი საო ესეც ისა ხო რაღაც გაუგებარია რომ ადამიანი წარმოგიდგენიათ აი თელი დღე უზმოზია, მაგრამ თელი დღე ზის და სერიალებს უყურებს მაგალითად და არაფერს არ აკეთებს. აი თელი დღე შეიძლება არაფერი არ მიიღოს საჭმელი, წყალზე და პურზე იყოს, მაგრამ რაღაც ბილსიტყვაობაში იყოს და გარკვევნილებას უყურებდეს და სულ აი რაღაც დროსტარებაში იყოს. ეს არ არის მარხვა. ეს ნამდვილად არა, მარხვა არის რომ მარხვა არის რა, მარხვა არის მოწყალების გაცემა, მარხვა არის კეთილი საქმეები, მარხვა არის სიყვარული, მარხვა არის მოთმინება, მარხვა არის რომ შეურაცხყოფას მოგაყენებენ დაითმენ ამას. აი ესაა სულიერი, ესაა მთავარი და არა მარტო საკვები. ეს საკვები გვეხმარება ჩვენ აი ასკეტიზმში რა. ანუ როდესაც მარხულობს ადამიანი არ იღებს ამ ცხოვრების საკვებს, თქვა ხორცს დისნაცამს, ხო? მაშინ აი ესე ამბობენ წმინდა მამები, რომ ხორცი უძლურდება, მაგრამ სული ძლიერდება. როგორც ხორცს ჭირდებაო საკვები რო იცოცხლოსო, ასევე სულ ჭირდება მარხვა. და მართლაც ესე არის, აი როდესაც მარხულობს ადამიანი, ხო, ის უფრო გონიერულად ლოცულობს, აი გონიერად ლოცულობს. ის უფრო ჩართულია ის ახარებას, რომ წაიკეტავს, უფრო გაიგებს ესეთი ადამიანი და აი ჩართულია რა ამ იმაში, ეხმარება ამ ასკეტიზმში, ასე რომ თქვა და ამ სულიერ ცხოვრებაში არ ჭამ ამ ნაკროვანი საჭმელების, ხო? ხოლო ეხლა ჭამ ისე იყო, რა ქვია, უზმოზე იყო მთლიანად და არაფერი არ გააკეთა სულიერი, არ გამოვა. ასევე აი დაკვირვებულები ვარ, ჩვენ ყოველას გამოგვისტიეს, რომ აი რომ მიგვიღია რაღაცა ცოტა ზედმეტი მეტი ხო და განსაკუთრებულად ხორცი და აი ზრდის ნაწარმი ტკბილეულობა და ასე შემდეგ გამორიცხული არის ადამიანი მე დაღეს და ლოცვა წაიკითხოს რა და ლოცვა თქვას და ღმერთს წევეთ აი გამორიცხული გონება გაფანტული იქნება და ერთი სული იქნება დამთავრდეს ეს ლოცვა ასევე მას როგორ აი ითენთება ადამიანი აი აღიზრება უამრავი ნებები ამ ასეთი ნაკროვანებია ნაკროვანებაში როცა ადამიანი და ჭამს ამიტომ აი წმინდა მამები სულ მარხვაში იყვნენ აი ბერები დღესაც კი არ ჭამენ ხორცს იმიტომ რომ აი ეს ღუნებები აღიზრება და ასე შემდეგ და ამიტომ საკვებიც არაა მარტო, ანუ საკვების გვეხმარება სულიერებაში და აუცილებელია საკვებით დავიცვათ ეს, მაგრამ მარტო საკვები არაფერი არ არის რა, თუ მეორე სულიერი მარხვა არ დავიცავით და სულიერი მარხვა ქრისტიანმა ყოველთვის უნდა დაიცვას, არა მარტო მარხვის პერიოდში, არამედ მხსნელშიც. სულს გონია რომ მარხვას დაამთავრებს 40 დღე იმარხულებს, არა თქვა ცხოვრობს შეძლების და ყველა თავშეკავებულად დამთავრდება მარხვა და გონია რომ რაღაცა შეასრულა და დაამთავრა და აუშვებს ისე და ცხოვრობს ისე. არ არის ესე. მასულიერი მარხვა ყოველთვის ქრისტიანი სულ აი ამაში უნდა იყოს მობილიზებული, რომ იყოს მოწყალე, იყოს თავშეკავებული, არ უნდა ეხა დაბადების დღეები და მარხვის პერიოდში რომ მიდიხარ ისეთ გარემოში, სადაც სულ და ცეკვა და სიმღერა, გართობა არის ხო, არ გამოდის ეს ისა და იქ შეიძლება გვინო არ შეჭამო ხორცი, მაგრამ გვინო დალიო და დათვრე და ეხა დღეს კიდე ყველანაირი სამარხო საჭმელები არის და ან თავშეკავება არის თავარი აქ მარხვაში და კიდევ ვამბობ, რომ არ არის მარტო საკვები, არამედ ჯობი აი ეხა პაისს ვკითხულობდი და წმინდა პაისი ამბობს ეს სიტყვებს, რომ ერთ-ერთი ქალი მოვიდა 55 წლის ქალი იყო. ხო და ფიზიკურად პრობლემა ჰქონდა უცა, ანუ და ისე წუხდა რომ მარხვას ვერ იცავდაო, რა ქვია, ხო? რომ მე აი რომ უყურებდი როგორ დიდ ასკეტ მონაზონსო რა, არა და ერის ქალი იყო. აი წუხდა და ეუბნებოდა პაის, რომ აი როგორ მინდა რომ დავიცვა, ვეღარაფერს ვეღარ ვაკეთებო, აი ჩემი ფიზიკურის გამო და წუხდა, მაგრამ აი ეს უკვე პაისი ამბობს, ეს აი როგორ დიდი ასკეტი მონაზონიო, აი ესე უყურებდი ამ ქალს, იმიტომ რომ მართლა წუხდა ამას. ანუ საკვები გვეხმარება სულიერ ცხოვრებაში, სულიერებაში რომ წინ წავიდეს ადამიანი, ამაში ეხმარება საკვების არ მიღება და ეხლა ცოტა ისეთ სიტუაცია. მარტო მამა, იცით, კვება არის ადამიანისთვის ერთ-ერთი საცოცხლო მოთხოვნილება არის და ეს ქცევა არის პირველი ქცევა ადამიანის სამყაროსთან შედის კონტაქტში, კვება იწყებს ჭამას, ხო? იგივე და დედასთან კონტაქტსაც მაებს. მუცელშიც იკვებება, რომ არის სხვათა და სხვათა შორის აი ეს ერთი ცნობილი ზეფირის ექსპერიმენტი, რომ გააკეთეს ამერიკაში, რომ 20-მდე ბავშვი შეარჩიეს 5 წლამდე. და დაუწყეს თითო ზეფირი და გადაო 20 წუთი მისცეს დრო. 20 წუთი თუ მოითმეთ, მეორესაც მიიღებთ და ვინც ვერ მოითმენ შეჯამეთო. და უმეტესობამ შეჯამა და რამოდენიმე დაელოდა მეორე ზეფირს და შემდგომში ამერიკაში არის ამ განხანგრძლივებული კვლევების საშუალება. დაახლოებით 15 წლის მერე ნახეს ეს ბავშვები, 20 წლის მერე და მოიკითხეს და ის, ვინც არ შეჭამა, ის კარგად სწავლობდა, ძალიან წარმატებული იყო
და აი სწორედ წარმატება, რაც დღეს ბევრი საუბრობს ამაზე და ვინ რას გულისხმობს, ახლა ეს სხვა თემა, პირდაპირ დაკავშირებული არის ნებელობით ქცევასთან, თავშეკავებასთან და თავშეკავება კვებით იწყება ნამდვილად, იმიტომ რომ დღეს სხვათაშორის აი უამრავი დიეტა არის. ერთის მხრივ იგივე სოციალურ ქსელში არის როგორ გავაკეთოთ საუკეთესო რაღაც საჭმელები და მე როგორ ვიყოთ დიეტაზე, აი ურთიერთ გამომრიცხავი თემები და მართლაც ხანდახან თითქოს კაცობრიობა არის შეპყრობილი ამით, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი სიამოვნებაა და კვება არის ანტიდეპრესანტი და ხშირად საჭმელი და სასმელი ხდება გამკლავების მექანიზმი. როცა ადამიანს უჭირს სმაცივართან ცხოვრობს, ჭამს, სვამს, რომ გადაფაროს თავისი რაღაცა სულ სხვა პრობლემები და მართლაც თუ თქვენ სწორი ბძანეთ, მამაო, დანაყრებული ადამიანის სისხლის მიმოქცევა მთლიანად ტრაექტორია იცვლება და მიდის კუჭისკენ და კუჭი მუშაობს როგორ წისქვილი, დოლა იკუმშება რაღაც იგი მთელი მჟავე არის და ძალიან დიდი სამუშაოა დგას მას და ამ დროს ვერც არც ვარჯიში ვარ და არც აქტიური მოქმედება, აი ეს მოსვენება, მოსვენებული მდგომარეობა აუცილებელია კვების მერე, რომ მოხდეს სწორი მონელება და არც მეცადინება, იმიტომ რომ სისხლი სხვაგან არის ამ დროს. ამიტომ არის, რომ აი კვების დროს დღეს ბავშვებს ხშირად პლანშეტებს და იმას აჩვენებენ ან მულტფილმს. არ ორი რამეა, ორი ინფორმაცია მიდის სხვადასხვა ტვინში და მერე დანაყრების შეგრძნების დაკარგვა ხდება და უკვე კვებითი არსებობები შეიძლება შემდგომში მოვიდეს. დღეს, როდესაც ამ მასზე საუბრობენ ახლა, აი ამ მარხვაზე და თქვენ ძალიან კარგად ისაუბრეთ, არის თუ არა ესეთი შემთხვევები, ეს ქალბატონიც რო ახსენეთ, რომ თვითონ წმინდა მამებს დაურღვევიათ მარხვა იმისთვის, რომ სხვა ვინმე არ დაბრკოლდეს, რომ აჩვენოს, რომ არ ვიცი ეს არ არის მთავარი, თუ აჩვენოს, რომ ვთქვათ, არ დაბრკოლდეს ეს ადამიანი. ესეთი შემთხვევები თუ ყოფილა და რას ნიშნავს ეს, ვთქვათ? რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი, მაგალითად წმინდა სპირიდონი ხორცის შეჭამა მარხვის პერიოდში, როდესაც არ იყო სხვა საშუალება და იქ ადამიანები მოვიდნენ, მას შეეძრო რომ არ შეეჭამა და გაეძლო ამისთვის, მაგრამ ეს ადამიანები რომ არ დაბრკოლებული იყო, ხორციც მიიღო. ასევე უამრავი წმინდა საცხოვრებაში არის, პატერიკებში არის, რომ ესეთი რამე ხდებოდა, მაგალითად ხდებოდა, რომ ესეთ სასწაული ხდებოდა მარხვის პერიოდში, მოსტომარი მივიდა ერთ დაპუტებულ ბერთან და სასწაულებრო თევზი გაჩნდა იქ სატრაპეზოში და მიხვდა რომ ღმერთმა მოთქვია სული წმინდა თევზი გაუჩინა და მიიღეს ეს ისიც. ანუ ეს არა, ამიტომ ამბობ რომ ეს საკვები გვეხმარება, ამ საკვების არ მიიღება თავარი, მაინც ეს არის, აი არ უნდა დააფსიყვარული ამ თავარი რა. თავარი აი პავლე მოციქული ამბობს რომ ნუ განეკითხავსო ვინცო არ ჭამსო, ანუ ვინც მარხულობსო, ნუ განეკითხავს იმას ვინც არ მარხულობსო და ნურც ის გალანძღავსო ვინცო მარხულობსო რა. ხოხდები ხა დღეს არის რომ აი ადროს მარხვა და ასე შემდეგ ხოხდები. ამიტომ ქრისტიანი თავდაბალი უნდა იყოს, ქრისტიანს უნდა უყვარდეს ყველა და აი უამრავი მაგალითები წეგანოს თქვი, აი პარისი მე ამბობს ესეთ სიტყვას, ამბობს ერთ რომ იყო ერთი ადამიანი, რომელიც რომ წაიკითხავ ესე იგი ეს მაცხოვრის სიტყვებიო, რომ 40 დღე იმარხოლაო, მასაც მოუნდაო ამის დაცვაო რა, რომ 40 დღე არაფერი არ შეეჭამა და 20 დღე რომ გავიდაო ეს ადამიანი ძალიან ცუდად გახდაო რა და ვერ დაიცვა ეს უკვე მე შენ წაიყვანე სამონტყოფოში და ესე ძალიან წუხდა ეს ბიჭი რომ ვერ დაიცვა ეს ისა და მიყავთ მე პაისის და რომ იქნებ ნუგეში ეციო და უთხარიო რომ ეს არასწორი ის არისო რა. მაგრამ ამ ადამიანშიო ის კი არ იყო რაღაცა ხიბლიო და რაღაცა ის, არამედო მართლა უნდოდაო რომ ღმერთისთვის მიებაძაო რა და აი გაეკეთებინაო ეს მთელი გულით უნდოდაო, არა იმის ხვის დასანახავად. აი დღეს არის ხო რომ აი ადამიანები ხვის დასანახავად რაღაც აი მარხვაზე ვარ და რაღაც ამაყობენ ამით და ასე შემდეგ, ეს არ შეიძლება. აი ეს ბიჭი ყველაფერს აკეთებდა, რომ გულში არც არავინ არ იცოდა რომ ამას აკეთებდა თურმე, ოჯახის წევრებმაც კი არ იცოდა რომ თურმე არ იღებდა საკვებს, წარმოგიდგენია? აი როგორი თავდაბა, აი სახარ ის შეასრულა ამ ბიჭმა, რომ მაცხოვარი ხო ამბობს, რომ როდესაც მარხულობთო, ნუ იქნებითო, რომ ნუ გამოხვალთო რაღაცა დამწუხრებული სახეებითო, რაღაცა დაუბანელი პირითო, რომ თითქოს ხალხს ანახოთ, რომ მარხველები ხართო რა, არამედო ჩუმად იმარხულეთო. ღმერთმა თქვენ იმარხულეთო, რომ ღმერთის წინაშე იმარხო, ღმერთმა დაინახოს თქვენი გულიო, თქვენი მოქმედებაო, რას აკეთებთ. ანუ რომ მარხულობთ, ღმერთისთვის მარხულობთ. ეს ერთგვარი შესაწერიც არის ღმერთისადმი რა, რომ მარხულობს ადამიანი და ამიტომ არ უნდა ვიანპარტავნოთ ამით, რომ ჩვენ ვიღაცაზე, ჩვენ თუ მაგალითად წყალზე და პურზე ვართ, ვიღაცაზე მეტნევართ. ეს ყველაფერი წყალში იყრება,
ყველა ფერი, თელი შენი სათნოებები წყალში იყრება, თუ თავდაბალი არ იქნები, თუ ამ პარტავნებით შეხედავ ადამიანს. აი გავიხსენოთ ფარისები, ესბერე და ფარისეველი, ხო? ეს ფარისეველი ამბობდა, რომ მარხულობდა ყველაში ორჯერ და მოწყალებას გაცემდა და შესაწირსაც აკეთებდა და ყველაფერს აკეთებდა, მაგრამ ზვაობდა, ამპარტავნობდა და ისე იყო მაღლიდან და მეზურეს უყურა და მადლობა უფალო, ესეთი არა ვარო, წარმოგიდგენენ როგორ შეურაცხყოფა მიაყენა იმას, აი როგორი ამპარტავნი ყველაფერი წყალში ჩაიყარა და ის მეორე რას აკეთებდა? ვერ აკეთებდა ვერაფერს. მაგრამ აი ეს ხვენოდა რო ზეცასკენას ცისკენ აიხედაო და გულში იცემდაო რომ ღმერთო მილხინე მეცადულსა ამასო და აი ეს არის ქრისტიანობის თელი, ეს არსი, რომ თავდაბლობა, სიყვარული მოყვასისა და თუ რამე სათნოებას ვაკეთებთ, აუცილებლად უნდა გაკეთდეს ჩუმად. აი მაცხოვარეთ სახარებაში ხვარზე რომ განკურნავ და უამრავ ადამიანს, მე გადიოდა უდაბნოშიო, რომ აი ეს დიდების მოყარეობა და აი ეს ჩვენთვის ეს სწავლებინა, რომ ეს არ შეიძლება და დამალო ეს ყველაფერი და გამოგეცხადდება. ყველაფერი გამო ცხადება. ერთ-ერთი წმინდა მამა ამბობს, რომ რა გიჩვენიაო, რომ თქვა მარხულობ, ლოცულობ, თქვა მოწყალებას გაცემო და რამოდენიმე ადამიანი შეგაქებსო. ეს გიჩვენიაო თუ ისო, რომ ოდესაც მოვა დიდებით მეორე თუ უფალიო. წარმოიდგინე თელი სამყარო მის დაბადებულა, მის დაიბადება. ყველას წინაშე რომ შეგაქებსო, რომ შენ ესაა გაკეთებულიო. აი ესეთი, აი ესეთი, ესეთი ხედვა არის. ამ ხედვიდანაც რომ შევხედოს, რომ თქვა თუ გინდა რომ ვიღაცამ შეგაქოს, ყველაზე მეტად გინდა გინდოდეს რომ ღმერთმა შეგაქოს. ღმერთმა ამ სამყაროს შემოქმედა, შენი სიცოცხლის წყარო და მე ყველა თელი კაცობრიობის წინაშე, ვინც კი დაბადებულა და დაიბადება. წარმოგიდგენთ, აი ამიტომ აი ესე უნდა, აი ესე უნდა უყურებდეთ ამ იმას. სოთეშო ეს ხო თქო რომ საუბრობთ გამახსენდა ერთ ესეთი განკითხვასთან დაკავშირებით. ერთმა მონაზონმა მომიყვა, რომელიც ახლა მონაზონია, ახალგაზრდაბაშიო, ჩვენს სოფელში ტაძარში მსახურობდა მღვდელმსახური, რომელიც სოფლელ მოსახლეობამ დაინახაო, რომ მარხვის დროს ხორცს ჭამდაო, ქათამს თუ რაღაცას და ნუ საშინელი განკითხვაში ჩავარდითო მეცო, ჩემი ოჯახი წყო და რაღაც დავდიოდითო იქ. გავიდა წლები და ეს ადამიანი გახდა მონაზონი. და ისეთი დაავადებით დავისაჯეო, რომ მარხვაში ხორცი გამომიწერაო, ექიმაო და საავადმყოფოში რომ ვიწექიო, გამახსენდაო ეს მოძღვარიო და დედასო ვაკეტინებდი პალატის კარსო, რომ არავის დავენახეო, რომ არ დაბრკოლებულიყო, რომ მონაზონი ხორცს ჭამსო. ამიტომ ჩვენ ზოგჯერ მართლა არ ვიცით იმას, რასაც ვხედავთ, ეს ის არის რაც გონია თუ სხვა რამე. ძალიან ხშირად უფრო ადრე დიაგნოზებს ვამთ, ძალიან ბევრია განკითხვა, ძალიან ბევრია მართლა ზვაობა, რომ აი მე ამას ვაკეთებ და შენ ვერ აკეთებ და ეს იწვევს ძალიან დიდ აგრესიას და რაც თავარია მართლა თქვენ თქმის არ იყოს თითქოს წყალში იყრება ყველაფერი თუ რამე ადამიანს გაუკეთებია და მეიცით სულ იმას ფიქრობ, არავინ არავისთვის არაფერს არ აკეთებს, ადამიანი თავის თავს უკეთებს ცუცსაც და კარგსაც. ის არის კონტრიბუცია საკუთარ მომავალში, რა თუ ვინმე სიკეთეს აკეთებს, ასევე თუ ვინმე ბოროტებას აკეთებს და შესაბამისად ეს ალბათ უნდა ყველამ გავაცნობიროთ და მე არაფრით არ შემეძლე აქ არ შევეხოთ ლოცვას мама, ამიტომ რომ გააკეთეს ესეთი ექსპერიმენტი ერთ-ერთ კლინიკაში, სადაც იწერდნენ ელექტროკორტიკოგრამებს ლოცვის დროს თავის ტვინზე და აღმოჩნდა, რომ მამაოჩვენოს დროს მოსვენებულ მდგომარეობაშია ტვინი ორი რამოდენიმე თვის ბავშვის ძილის ფაზა და ეს იქ სხვადასხვა მედიტაციების დროსაც იყო მოსვენება ნამდვილად, მაგრამ ეს საოცარი იყო სწორედ მამაოჩვენო და თვითონ აი მეცნიერულად დღეს უკვე ნეირობიოლოგები, ფიზიოლოგები ამბობენ, რომ ადამიანის გადაწყვეტილებას, ადამიანის დამოკიდებულებას, ადამიანის ფიქრებს აქვს ძალიან დიდი გავლენა მის ჯანმრთელობაზე, მის ფსიქოფიზიკურ მდგომარეობაზე და რომ ლოცვა, აი დღეს ახლა რომ ნახოთ გაიდლაინები და რაღაცეები, იქ ლოცვა როგორც ერთ-ერთი საშუალება განკურნების არის მოხსენებული. ნუ ახლა ეს თქო სამეცნიერო წრეებში ესე. აი ლოცვის მნიშვნელობაზე მარხვასთან ერთად რამდენად ხვარი ადამიანი, რომელიც არ ლოცულობს, მარტო მარხულობს, ან თქო მარტო ლოცულობს და არ მარხულობს. აი რა არის ლოცვა ზოგადად? აი საოცარ სიტყვებს ამბობს ერთ-ერთი წმინდანი, რომ თუ არ ვსტეპე ბასილი დიდი ამბობს ამასაც საოცარ სიტყვას, რომ ადამიანსო, ადამიანიო, ლოცვა, ანუ ადამიანსო ისე უნდა უყვარდესო ღმერთთან საუბარიო. ღმერთთან საუბარი, ლოცვა ეს არის ღმერთთან საუბარი. და ამ ღმერთთან საუბარში
ადამიანს ავიწყდება ყველაფერი. Საკვებიც და ყველაფერი ავიწყდება. Იმიტომ რომ თუ შეიტყობს ადამიანი ღმერთს და აი ეს ადამიანი ღმერთს ესაუბრება, ისეთი საოცარი მადლი მოდის, ისე ათფობს გულს, რომ მას ავიწყდება ყველაფერი და გვახსოვს ხო რომ აი მამები ისეთ ახტასებაში ადიოდნენ, რა ქვია და ამ ლოცვის პერიოდში რომ არაფერი აღარ უნდოდათ, არც მარხვა, არც საჭმელი, არც არაფერი. ხოლოდან ხოლოდ ღმერთთან ურთიერთობა უნდოდა. ლოცვა ჩვენ გონია კითხვა, რომ კითხულობთ. სამწუხაროდ ეს არ არის ლოცვა. ეს საშუალება არის, ხო ჩვენ ღმერთს ვესაუბროთ, როცა ეს უდიდესი წმინდა მამები, ხო, სულიწმინდის ჭურჭლები, რომლებმაც დაგვიწერეს ეს საოცარი ლოცვები და უბრალოდ თვითონ ლოცულობდნენ და შეიწერეს ეს ლოცვები და ჩვენც ვბაძავთ მაგათ, რომ ეს საშუალება არის, რომ ღმერთთან აი ეს გონივრულად ვილოცოთ. ანუ ლოცვა, ლოცვის სახელი არის ღმერთთან საუბარი. ეს ამ თავი. ამიტომ უნდა ეცადოს ადამიანი ყველანაირად უნდა ეცადოს ადამიანი, რომ აი ეს მობილიზება გააკეთოს და გონივრულად ილოცოს. შეიძლება ადამიანმა აი დადგეს და ეს 3 საათი ლოცვა წაიკითხოს სახში, მაგრამ ერთ-ერთი სიტყვა ვერ გაიგოს, ვერაფერი ვერ გაიგოს. ამიტომ აუცილებელი არის, რომ გონივრულად ცოტა, მაგრამ გონივრულად. აი ეგნატე ბრიანჩაინოვი უდეს წმინდა ღვთაური გვეუბნება, რომ ერის ხალხს ეუბნება, რომ არ გინდა ეს ძალიან ბევრი ლოცვების წაკითხვაო. არ გინდა ჩოფიაო ცოტა წაიკითხო და გონივრულად, ანუ გონებაში რომ შემოვიდესო ეს სიტყვებიო. ეს გონებაში რომ შემოდის ეს სიტყვები მე ჩადის გულშიო და გულს ვალბობსო და უკვე მობიერება და სინანული მოდისო მე ამეთიო და აი მამები დაკითხულოთ ხოლმე ჩვენს გვინდა ხოლმე რომ აი მამები როგორ ტირიან ლოცვის დროს, ესე იგი აი მაგალითად პაისი წმინდა პორფირი კავსოკაველი და ეს თანამედროვე მამებზე მაგათი მე მეოთხე და მეხუთე საუკუნეების მამები ეხა ძალიან დიდები იყვნენ. მე ვამბობ აი თანამედროვე მამებიც კი რომ ეს ღმერთი შეიგრძნეს და გულ შეეხო ეს ღმერთი, ხო? აი ეს ბუდმივად ტიროდნენ. ანუ მსახურების დროს ასე ტიროდნენ, წარმოგიდგენიათ. რატო? ეს იმას კი არის, რომ ტირო ჩვენ დავდგეთ ეხა და ძალით ვიტიროთ და რაღაცა ხიფში არ ჩავარდეს ადამიანი. არამედ აი აი გონებას დაბავდნენო და აი გულს გულამდე შემოდიოდა ეს სიტყვი რა და მე რომ მობიერი ხდებოდა ეს გული და მე აი რომ მობიერდება მე უკვე ხვდებიში რომ როგორი ცოდვილი ხარ, ხვდებიში რომ ღმერთი როგორი მოწყალია, ღმერთი როგორი წმინდა არის, ღმერთი როგორი უყვარხარ, ამას ხვდება ადამიანი და აი ეს არის ლოცვა, ღმერთთან საუბარი, ღმერთთან ურთიერთობა და ამას არაფერი ჯობია, ქრისტიანი სულ მუდმივად ლოცვაში უნდა იყოს და ცდილობდეს აი რომ ეკლესიის მსახურებას დაესწროს, იქ საოცარი სიტყვებია, იქ საოცარი ლოცვები მემდინარეობს, აი მაქსიმალურად უნდა დაძაბოს ადამიანმა გონება, რომ ღმერთს ელაპარაკოს და ჩვენ პირიქით ავარდ ხოლმე, რომ აი მოდიან ხოლმე და აღსარებაში გეუბნებიან, რომ აი მეზარება ლოცვა. ლოცვა კი არ გეზარება მეუბნები, შეგეზარება ლოცვის წაკითხვა, თორე შენ რომ ლოცულობდე კარდა გამორიცხულია, როგორ შეიძლება ღმერთთან საუბარი დაგეზაროს? როგორ შეიძლება ღმერთთან ურთიერთობა დაგეზაროს და რაღაცა სხვა რა? გამორიცხულია ეს. გამორიცხული. ამიტომ უნდა ეცადოს ადამიანი, რომ ცოტა ოღონ რაღაცნაირად, აი როგორ თქვა რა, რომ აი გულით ილოცოს და გონება დაძაბოს მაქსიმალურად. რომ ღმერთთან აი ნახეთ როგორი, მე ნენელა უკვე გინდება კიდე უფრო მეტი წაიკითხო, კიდე უფრო მეტი ილოცო. აი ეს არის ლოცვა და ამიტომ мама ოცოდვა გამხელილი ჯობს და მე პირადად ხშირად მქონია რომ ვკითხულობ ლოცვას და ზოგჯერ არ მესმის და ზოგჯერ არა ხშირად და სული ცითრის იმედი მაქვს რომ სულს ესმის, აი სულს ესმის, აი რომ ვკითხულობ ზოგჯერ მექანიკურად, ზოგჯერ დაღლილი, ზოგჯერ მართლა მე არ მეგულება ეკლესიური ადამიანი, ვისაც საკუთარ თავზე არ გამოეცადოს ლოცვის ძალა, საკუთარ შვილებზე, ოჯახზე. აი რამდენჯერ იხსნება ეს კარი, დახურული კარებები, კლიტეები, თითქოს ვარდება ცხოვრებაში, რამდენი რამე იხსნება და აი გადაივლის რაღაც რბილად ადამიანის ცხოვრებაში, მაშინ როდესაც ლოცულობს და ეს მართლაც საოცარი მდგომარეობა. თუმცა ის სულ მაგხომე იმის იმედი და ხა ცოტა შევწუხდი, რომ სულს ესმის, სულს მაინც ესმის, აი ვთქვათ გაფანტულობის შემთხვევაშიც კი, თუმცა ეს ყველაზე რთულია ყურადღების მოკრება, იმიტომ რომ ყურადღების შეხოთშორის ერთი ის გამახსენდა პატერიკი, ერთ-ერთი მოხუცი ბერი იჭდა და უყურებდა ტაძარში ახალგაზრდა მღვდელმონაზვნები და ბერები იდგნენ და თითოეულთან აი როგორც რაღაცა ბუშტივით იბერებოდა და ეს ხედავდა, ხან შიშველი ქალი იყო, ხან ნამცხვარი იყო, ხან შემწვარი ხორცის რაღაც ოხშივარი ასდიოდა. ეს მოხუცი მჭრეტელი იყო და ამას ხედავდა.
ერთადერთი იყო ტაძარში, ვისაც რაღაცა რომ გაჩდებოდა, ეს ბუშტი გასკდებოდა, გაჩდებოდა, გასკდებოდა. სამ როდესაც დამთავრდა წერვა, სათითაოდ კითხა ყველას, რომ რაზე ფიქრობდი ლოცვის დროსო და რა ვიცი, მამაო ისე მეძინებოდა, სუბალიში მელანდებოდა, მე ვიღაცამ რა ვიცი რა მომანდომა ნამცხვარი და ასე შემდეგ ყველა ბოლოს იმ ბოლო ერთ ახალგაზრდას კითხა რომ შენო და კიო მე ხან ის გამახსენდა საჭმელიო ხან რა ვიცი ქალი მომელანდაო მაგრამ ვაგდებდიო ამ ფიქს და ისე უბრუნდებოდი ეს არის ძალიან ალბათ მნიშვნელოვანი გასავარჯიშებელი ზოგადად ადამიანს ძალიან ჭირდება ყურადღება მეცადინეობის დროს წაკითხვის დროს მოსმენის დროს იმიტომ რომ ჩვენ ხშირად ზედაპირზეც არა ვართ აი ვკითხულობ დარგვესმის თავი ვერ გამოგვაქ ბავშვებსაც გულისხმობ დიდებსაც მოვისმენთ და რაც გვინდა იმას ვიგებ და რაც არ გვინდა იმას ვერ ვიგებ და შესაბამისად აი ეს ალბათ სერიოზული გასავარჯიშებელია რომ ადამიანმა შეძლოს ყურადღების მოკრება კარგად და აი დაბრუნება ისევ იქ და იმ სიზარმაცის გადალახვა რომელიც შეიძლება ადამიანს კონდეს და იმართლა შენძრა თქვენმა სიტყვებმა როგორ შეიძლება ღმერთთან ლაპარაკი დაგიზაროს ან ღმერთთან ლაპარაკი ვერ შეძლოს თუნდაც შენი სიტყვებით რომ აი ჩვენ წარმოდგენა უნდა კონდეს რომ აი მამები გვეუბნებიან რომ აი წარმოიდგინეთ რომ აი სანამ ლოცვაზე დადგებით რომ წარმოიდგინეთ რომ ეხა თქვათ მეფესთან მიდიოდეს ადამიანი და ან რაღაცა პირველ პირსთან თქვათ ზეძლიერ პიროვნებასთან მიდიხარ და იქ გახარ და თქვა რაღაცა გახ სასაუბრო იმას როგორ შეიძლება იმასთანო რა ქვია ხო რაღაცა გონება რაღაცა სხვა რამეზე ფიქრობდება რა მე ეს ხარ რა ქვია მობილიზებული ხარ რომ რაღაცა შენ საკეთხზე ელაპარაკო შენ თქვა გინდა რომ რაღაცა თხოვო ხო თქვა რაღაცა გაგიკეთოს მეფემ რა ასევე წარმოდგენები მამები გვიგზავნ და წარმოვიდგინოთ არც გამოსახულება ღმერთისა ღვთისმშობლისა და ასე შემდეგ ამას გვიგზავნ იმიტომ რომ საშიშია რო ხებში აჩავარდეს ადამიანი მაგრამ აი ეს გზნობა უნდა კონდეს ადამიანს სპორტის დროს რო შენ მიდიხარ ქვეყნის თელი სამყაროს შემოქმედთან მიდიხარ. შენ მიდიხარ შენი სიცოცხლის წყაროსთან. შენ მიდიხარ აი ვისთან მიდიხარ, აი როგორ გითხრათ რა, საოცარ არსებასთან გახარ და რაღაც აი ჩვენ და ჭიანჭველა კიდე რაღაცა არის განსხვავება და აი ვერ იტყვის რა რა არის, აი როგორია ღმერთი. მე სულ ამბობ ხოლმე ამას ხოლმე რომ აი ამდენი მილიარდი ადამიანია და ამდენი მილიარდ ადამიანის თმა აქვს მეთქი დათვლილი მეთქი ღმერთს მეთქი და იცის ანუ რატო ვალუფ ამას რა არსებაზე გვაქვს ლაპარაკი რა აი ამასთან მიდიხარ და და როგორი სიყვარული აქვს შენს მიმართ რა აი ესენი აი სანამ ლოცვაზე დადგება ადამიანი სამწუხაროდ ჩვენ ისე ვართ ამაზე არ ფიქროს მაგრამ ამა ეს უნდა იფიქროს რომ აი ეს არსება წარმოიდგინე ყოლა წმინდა სამების მეორე წევრი შენი ცხონებისათვის შენი გადარჩენისთვის შენაი ხურცი იღებს შენაი ადამიანი ხდება განახებს როგორი თავდაბალი აი რა განახლებს როგორი თავდაბალია თვითონ და როგორი თავდაბალი უნდა იყოს შენ. და მე შენ დღეს უნდა გაგახსენდეს აუცილებლად რომ შენს გამო შენი ცხონების გამო რა გზა გაიარა, როგორი ცილის წამება, როგორი დამცირება, როგორი რა ქვია, ნუ სახეში აფურთხებდნენ ღმერთს წარმოედგინეთ, მოკლეს ღმერთი ჩავიდა ჯოჯოხეთში, გახსნა სამოთხის კარი, აღმოიყვანა იქიდან ყოველი მართანი, გახსნა სამოთხის კარი, წარმოედგინეთ და ადამიანი შეიყვანა სამოთხეში. ანუ აი ამ ღმერთთან მიდიხარ სალოცავად. აი ეს უნდა ამაზე უნდა ფიქრობდე რა. იმიტომ რომ მიდიხარ მეფესთან, ან თქვა მიდიხარ ან პრემიერ-მინისტრთან, ან რაღაცა რომ გინდა რაღაცა თქოო რა. შენ ემზადები ამისთვის, რომ აი რა უთხრა, როგორ უთხრა, რა უნდა გააკეთო, ხო ხდები რა, რომ ანუ უნდა დაარწმუნო ეს ადამიანი რაღაცა, რომ გინდა რომ სათხოვარი შეგისრულდეს, ხო? ასევე აი სანამ მიდიხარ, თქონდა სანამ ლოცვაზე დადგები, ამაზე უნდა იფიქროს ადამიანმა. და ჩვენ როგორა ვართ იცი? წარმოიდგინე ტელევიზორს უყურებთ, იქ რაღაცა სერიალი მიდის, ან ფილმს უყურებთ, უბრალოდ რაღაცა დამთავრდება ეს ფილმი, ამოვდგებით უბრალოდ, დავდგებით იქ იმაზე, რა ქვია, ხატებთან და გადავშლის წიგს და მკითხულობთ ამ წიგს და თუ სულ ამ კითხვის დროს ეს ფილმის რაღაცები და თავში ვიტრიალებს, ის ანუ აი ეს მომზადება ძალიან აუცილებელი არის, რომ ქრისტიანი ლოცვაზე სანამ დადგება, უნდა მოემზადოს. აი მართლა ისეა და მე რო უკვე ნახავს აი როგორი ყველაფერი კარგად არის მე იმას წეგან მინდა ვთქვა რომ თქვი რა თქვი შევზრწუნდიო მე ხა არის ხოლმე მსახურებები იმ ხელა მსახურებებია ხოლმე რომ რა თქმა უნდა გონება გვეფანტება და ყველას ეფანტება გონება უნდელიდან დაწყებული ყველა მრევლიდან დამთავრებული და მე ვამბობ ხოლმე რომ აი ეს დიდ მსახურებაზე რო გახარ მაინც და გინდა რომ ვცდილობ ახლა მაქსიმალურად რომ მიიღო ეს სიტყვები ხო ხვდები და გულამდე მე ანუ მიიღო რა და მოისმინა გონიერად ილოცო ხან ზოლა მიდის ეს მუდმივი ზოლა მიდის ეს არ არის თქვა სასწარკვეთილების არ უნდა ჩავარდეს რომ აი მე მაინც ვიღლუცლობ და აზრი არ აქვს და ასე არ უნდა გავიგოთ ჩვენ
მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ გონება დავძაბოთ და ვამბობ ხოლმე, რომ შეიძლება 3 საათი იდგე ლოცვაზე და ამ 3 საათიდან 1 წუთის ლოცვა მიიღო და ის მივიდეს და უკვე ნაყოფიერი არის ესეც მეთქი და ამასაც ვამბობ, აი დღესაც ამბობთ, რომ გონია რომ სულს ესმის და სულისთვის ის არის საფრია, მაგრამ ესეც კარგი არის, მაგრამ ეს არ უნდა ჩვევაში არ უნდა გადაიზარდოს ეს ის ლოცვა, რომ აი რაღაც რაიდან ისე იყოს რა, აი კითხვა რა, რომ აი მოიხადო მოვალეობა და წახვიდე მე და დაწვე დაიძინო რა. არ არის ესე, არამედ აი ძალიან აი კიდევ ვამბობ, აი ამას თუ მიიქცევა ყურადღება, გამოიღებს ნაყოფს რა. აი რომ მიიქცევა, რომ რაღაცა სიმშვიდეში შეხვალ და წარმოიდგინე აი ყველაფერს რაც წეღავ თქვი, რომ აი რაღაც ვისთან მიდიხარ სალაპარაკოდ, რას თხოვ მე ხო, თხოვ რომ შენი სული საუკუნოდ გადარჩე, შენი სული მასთან იყოს, შენს თუ თხოვ იმას, რომ შეგიწყალოს ამ ცხოვრებაშიც, მოხდეს კეთილ დღეობა, ღრძელობა, შენ შულებზე ლოცულობ, შენ ქვეყანაზე ლოცულობ, ხო ხდები და მას შეუძლია ეს ყველაფერი რომ გააკეთოს რა. ამიტომ აი ამისთვის საჭირო არის განსაკუთრებით ხო ვამბობთ ხოლმე, რომ როცა განსასწრელი გვაქვს, როცა რაღაცა პრობლემა გვაქვს, მაშინ ლოცვა ისეთია რა. არა, ლოცვა ისეთია, აი მე ვთქვია ძალიან ბევრს, აი мама ერთ-ერთი ჩემი ახლობელი მოვიდა ეხლა და ეს ოპერაცია გაიკეთა მამამ, გულის ოპერაცია ძალიან ძიმე მდგომარეობაში იყო და ის მეუბნებოდა ჩემ ცხოვრებაშიო ეს არ მილოციაო რა, მეგონავ რომ ღმერთს ნამდვილად ხედავდი და ველაპარაკებოდიო რა. რატო? იმიტომ რომ мама ესეთი იმით უნდა იყოს ადამიანი, სამწუხაროდ ჩვენ ბოროტის გვერდით და სუსტები ცავართ და არ შეგვიძლია ეს მდგომარეობაში ვიყოთ მუდმივად და მაგრამ არ უნდა დაანდეს ადამიანი და მაქსიმალურად რაც შეუძლია ადამიანს უნდა გააკეთოს. და ძალიან მომინდა ახლა თქვენ კითხოთ ახსარების შესახებ мама, იმიტომ რომ ზოგადად დღეს ფსიქოთერაპიამ ჩაანაცვლა მოძღვარი ხშირ შემთხვევაში, თუმცა ეს აბსოლუტურად სხვადასხვა მოდივიტყვი მოედანია და სხვადასხვა სფეროა, იმიტომ რომ ფსიქიკის სფერო სხვა არის, სული სხვა არის და სხეული სხვა არის, ყველას თავის საკვები ჭირდება რა თქმა უნდა, მაგრამ რატო ვთქვი მეს ნამდვილად ჭირდება ადამიანს, შეიძლება ფსიქოთერაპია დაჭირდეს ნებისმიერ ადამიანს, იმიტომ რომ ბევრი რამე აქვს დასალაგებელი შიგნით და ბევრი რამე და როდესაც საუბრობს ადამიანი, საუბრის შემთხვევაში ხდება იმ ქაოსის დალაგება, რაც ტვინში აქვს, მისი სიტყვაში გამოტანა ხდება დალაგება და ვერბალიზაცია და შემდგომში თვითონ რო უსმენ საკუთარ თავს, თვითონვე ხვდები ბევრ ამას, რას აკეთებს სწორად, რას არ აკეთებს სწორად, რა შეიძლება, როგორ შეიძლება ადამიანმა წაიყვანოს თავის ცხოვრება და ზოგადად და ამოუთქმელი შინაარსები იწვევს დაავადებას, мама. აღმოჩნდა, რომ ყველა ის განდევნილი მოთხოვნილებები, შინაარსები, ის, რაზედაც მე ვერ ვისაუბრე, არ ვისაუბრე, დაუმალე, არა მოვთქვი, ჩემ გაიტყორცნა სხეულში და სხეულმა მერე მომცა იქიდან სიგნალი. ეს გუჭნაწლავი, ეს გულსიზარღვანი დაავადებებია, თუ კანის დაავადება თუ სხვა, ყველაფერი არის ფსიქოსომატური აღმოჩნდა. ანუ რა გამოდის, რომ ადამიანის ცხოვრება, ადამიანის აზროვნება, ადამიანის გემოვნება და ცხოვრების წესი, ასე ვთქვათ, პირდაპირ განსაზღვრავს მის ჯანმრთელობა და დაავადებას. რა თქმა უნდა, ყველა მოკვდავი ვარ და დაავადება ეს თანდევია ჩვენი, მაგრამ დაავადებაში გაქცევა ხდება ხშირ შემთხვევაში და ძალიან ბევრი რამ არის დღეს უკვე ნაკლები ამ მიმართულებით, მაგრამ აბსოლუტურად ცალკე ახსარება, რომელიც არის საიდუმლოება, რომელიც არის იმდენად სხვა რანგის და იმდენად განსხვავებული, რომ ხშირ შემთხვევაში ადამიანებს ეს ერთმანეთში ეშლებათ. და რა არის ახსარება და რისგან თავისუფლდება ადამიანი? თუ თავისუფლდება, ძალიან კაი იქნება. ნამდვილად თავისუფლდება. ახსარება ეს თვითონ მაცხოვარმა ჩვენმა იესო ქრისტემ დაადგინა. გახსოვთ სახარებაში წერია, რომ მოციქულებს ეუბნება, თქვენ თუ მიუტევებთ, მეც მიუტევებ. ეს ნიშნავს უბრალოდ ახსარების, რომ დაადგინა და პირველი მღვდლები, მემთავრები ესენი მოციქულები იყვნენ და შემდეგ გადმოდეს უკვე მღვდლებზე, ეპისკოპოსებზე და სამდელოებაზე ეს მოციქულებრივი მადლი და ხდება მიტევება წოდების. ასევე ამბობს მაცხოვარი, რომ რაოდენი შეკრათ ქვეყანაზე და კრული იყო სათაშინა, რაოდენი გახსნათ ქვეყანაზე და ხსნელი იყო სათაშინა. ანუ ახსარება ეს ერთ-ერთი საიდუმლოა ეკლესიაში და ერთ-ერთი საიდუმლოა ახსარება. ანუ ამაში ქრისტიანმა აუცილებლად უნდა მიიღოს მონაწილეობა. და უნდა თქვა ახსარება. ახსარება რა არის? ახსარება არის, რომ ღმერთთან მიდიხარ და ღმერთის წინაშე აღიარებ შენ წოდებს.
შენ ნაკლოვანებებს, შენ სისუსტეებს და ეუბნები მამასთან რა, შენ მამასთან მიდიხარ და ეუბნები რომ უფალო მაპატიე, რომ შევცოდე ეს. თან ნახე როგორ ღმერთთან მიდიხარ, იმ სეთ ღმერთთან მიდიხარ, რომელმაც შენი ყველაფერი იცის. შენი გული იცის, რა გააკეთე, როგორ გააკეთე, რა გააკეთე, ყველაფერი იცის. ამიტომ აღსარებაზე რომ მიდის ადამიანი, უნდა იყოს გულწრფელი. არ უნდა მოიტყულოს, არ უნდა გაალამაზოს ეს ახსარება, ეს სენია საშინელი რო აი მოდიან და ალამაზებენ. აი მამაო იმიტომ მომივიდა ესეთი რამე რო აი ეს იყო და ყვებიან ისტორიას, ნუ მაინც ერიბა თავს იმართლებენ, ნუ აიცა აი მომივიდა რა ეს, იმიტომ რომ აი ამან ესე გამიყეთა რა, ეს არ არის სწორი. და ფოზვარს არ ჭირდება ეს დეტალიზაცია, ასე რომ დეტალე რომ დეტალურად მოყოლა, მოძრის წინაშე აღიარო ეს, იმიტომ რომ ხო, იმიტომ რომ შენ არაჩემთან მოდიხარ კონკრეტულად, რამე ახსარებაზე მიდიხარ ღმერთთან, რომელმაც კიდევ ამბობ ყველაფერი იცის შენ და მის წინაშე უნდა აღიარო. და რო თქვით განთავისუფლება, მე მინახი ადამიანები, რომ აი მოსულან ისე დამძიმებულ მდგომარეობაში, ისე დღეში აი განადგურებული რა, ფიზიკურადაც, სულიერადაც, აი განადგურებულები და აი რომ მითქვია რომ მოდი ვიდეო და აი დაიცალე რა ამ ახსარება, თქვი ღვთის წინაშე, შეინანე შენი ცოდები და გამოასწორო ეს გზა შენი ცხოვრების წესი და აი რო უთქვიათ მართა გურწფელად და რო წამიკითხია შენდობის ლოცვა, აი ნამდვილად მინახი, აი ადამიანი, აი პტარი გაცოცხლებული მინახია რა. და თვითონ მათაც უთქვიათ რომ მამაო აი მე აი არ ვიცი ახლა ვერ აგიხსნე რა, აი მართლა გაი იმი ვითავარ დაუფრენავ ისეთი აი თითქოს რაღაცა ის დიდესი სიმძიმე ჩამომიხსნა სხეულიდან და ნამდვილად არის განთავისუფლება და რაც ყველაზე მთავარია ცოდების მიტევება ხდება ამით. ამიტომ ახსარება აუცილებელი არის, აი მარხვის პერიოდში განსაკუთრებულად უნდა ვთქვათ ახსარება და არა მარტო მარხვის პერიოდში, ზოგი არის რომ აი მარხვა არის ეხლა და მარხვის პერიოდში მოდიან და აი წვიან ახსარებას ეზიარებიან და შემდეგ ერთი წლის განმავლობაში აღარ მოდიან. არა, მუდმივად უნდა ვიყოთ ჩვენ, მუდმივად როგორც შეულ შეჭirdება დაბანვა და გასუფთავება, ასევე სულ შეჭirdება გასუფთავება. ეხლა ვესულ ეუბნები ხოლმე რომ მიდიხარ და ტალახში ჩავარდები შემთხვევით და დაგესრება თქვა ფეხსაცმელი, ხო? ეს ტალახიანი ხო არ დადი ხო, მედიხარ და ის გაიწმინდა მამ იმას უნდა და გაიგაისუფთავე. ასევე ჭირდება სულს, რომ ჩავარდები ცოდვაში, იმ წუთშივე უნდა მოხვიდე და თქვა აღსარება. თან ეს ცოდვებიც არის თქვათ მომაკვდავი ცოდვები, არის არამომაკვდავი ცოდვები. რა თქმა უნდა, ეს არამომაკვდავი ცოდვებიც მე ხდება მომაკვდავი ცოდვები, თუ არ მიიღცა ყურადღება, მაგრამ მომაკვდავი ცოდვები ეს არის, რომ ფაქტი რატო ხვია მომაკვდავი, იმიტომ რომ თუ ამ ცოდვით გავიდა ადამიანი, მისი ცხონება გამორიცხულია. ამიტომ აუცილებელი არის, მითუმეტეს ეს თუ ჩავარდება ადამიანი მომაკვდავ ცოდვაში, არ უნდა გადადოს ეს ახსარე. არ უნდა თქოს, უნდა გამოიქცეს მოძღვართან იმ წუთშივე და აღიაროს ღვთის წინაშე და ღმერთთან. აი ეს აუცილებლი არის რა, რომ არ არსებობს ცოდვა. ცოდვა არ არსებობს, რომ ღმერთმა არ გაპატიოს, წარმოგიდგენია. ოღონ ამას სინანული ჭირდება, ამას ცოდვების განცდა ჭირდება. აი ახლა მარხვის პერიოდში სულ ეფრემის წმინდა ეფრემას ის ლოცვას ვითხულობ, რომ ჰე უფალო და მეუფე, მომანიჭე მე განცდათვის და ცოდვათა. მომანიჭე ჩემი ცოდვების დამანახე უფალო. შინაარსი ეს არის, რომ ჩემი ცოდვები დამანახე უფალო, რომ მე მე თქვა აღსარება და მე მეტევოს ეს ცოდვები. აი ესეთი აღსარება უცნობ. მამაო საოცარი სიტყვები იყო ნამდვილად და დღეს ერთი არის ესეთი აზრიც ისეთ მუსირებს, რომ მე ახსარებას ვეუბნები ღმერთს, რაში ჭირდება მე მოძღვარი ამისთვის. აი რატო უნდა უთხრა ვიღაც მოძღვარს, ღმერთმა მოპატიოს ამისთვის, ამ ციტირებისთვის, როდესაც მე თვითონ იმან ხო კარგად იცის, რასაც მე ვაკეთებ და არ ვაკეთებ და ამიტომ მას ვეტყვი თვითონ. და ზოგადად აი მოძღვართან ურთიერთობაზე მინდა ვთქვა, რამდენად მოდი ვიტყოდი, რომ საფრთხის შემცველია ჯერ განკითხვა ადამიანის ზოგადად, ზოგან რაც მოვყევი თუნდაც და აი ეგეთი ბევრი მაგალითია და მე რამდენად საფრთხის შემცველია მოძღვრის განკითხვა. არა იმიტომ რომ პიროვნებაზე ალაპარაკი თქვა სახელსა და გვარზე, ზოგადად ის ეკლესიის ისტორიაში პირველივე 12 მოციქულიდან ერთ-ერთი იუდა იყო და ღალატის ისტორიაც მოყვება, ამ გმირობას მოყვება ლაჩრობაც, ღალატიც, ეს არის როგორც სიტყვა ცხოვრება, კაცობრიობის ისტორია და თითქოს არავის არ უნდა უკვირდეს, რომ ხო, ალბათ იუდა ბევრია და ისინი არიან ადამიანები, ვინც თუმცა თქვენ ბძანეთ, რომ არ არსებობს ცოდვა, რომელიც არ მიეტოვოს, ისეთ სასოწარკვეთილებაში ვარდება ადამიანი, რომ გონია, რომ ამას უკვე ღმერთი აღარ მიუტევებს და შეშეს ოაი საფრთხის მოწყალობა ფსიქოლოგიაში ორი კომპლექსი არსებობს, ერთი ადამიანის, მეორე იუდას. ადამიანის ნიშნავს იმას, რომ მე დავაშაო და კი არ ვაღიარო, სხვას დავაბრალო, მე უღლეს მაგალითად და თვითონ შემოქმედს და იუდასი კი
ჯერ დააშავოს ადამიანმა და მერე სასოწარკვეთილებაში ჩავარდეს და თავი გაინადგუროს. აი ეს ჩვენი, ეს არის კონტექსტი, რაში ჩვენ ცხოვრობთ, აი ამაში. Და მთელი ძველი აღთქმა, ახალი აღთქმა, მთელი კაცობრიობის ისტორია თითქოს მეორდება და ადამიანი მაინც თითქოს შუას ვერ სწავლობს. აი ეს მოძღვართან ურთიერთობა რატომ არის ასეთი მნიშვნელოვანი? აი თქვენ კარგად შენიშნეთ და მინდა რომ ცოტა ჩაშალოთ ეს თემა. აი ხო, მაგას ვამბობთ, აი წერანაც თქვი რომ ეს ჩვენ არ მოგვიზოს გონია რომ ეს ქრისტიანობამ და სამდელოებამ მოიფიქრა ეს რომ ეს ადამიანები აკონტროლონ და ასე შემდეგ. არა, აქ არის რა რომ ჩვენ თუ წამს რომ იესო ქრისტე არის ჭეშმარიტი ღმერთი, ამ ღმერთმა მოგცა ცნებები და ეს ცნებები არის ღვთაებრივი. ანუ თვითონ ღმერთმა დაადგინა ეს აღსარება, კიდევ ერთხელ ვამბობ რომ და სულიწმიდამ დაადგინა ეს რომ თქვენ თუ მიუტევებთ ცოდვებს, მეც მიუტევებ. ასევე მოციქულებთან მიდიოდნენ და აღიარებდნენ აღსარებას მოციქულებთან. ანუ ეს აღსარება დაადგინა თვითონ ღმერთმა. არა ჩვენ კი არ მოგვიფიქრებია ეს ისე. არა, აი მოძღვართან ურთიერთობა ზუსტად ეს არის რომ მოძღვარ აი ზოგს გონია რომ რაღაცნაირად აი მოძღვარი რა თმინდა კიდევ ვამბობ რომ მიტევება მხოლოდ ხდება მოძღვართან. ზოგს გონია რომ აი რა თმინდა მოძღვარი ხო აი წერან თქვენს ბსანეთ რომ ხატებთან დავდგები და ვაღიარე ხვთვის წინაშე, მაგრამ არ გამოვა ესე. კარგია ეს ძალიან. ეს ძალიან კარგი წინაპირობა აღსარებისა ეს რომ ხატების წინაშე გახარ და წუხარ ამაზე შენ ცოდვებზე რომ ესე შეცოდე რაღაცა, მაგრამ მიტევება ხოლოს ხდება ამ საიდუმლოში. მაშინ ამ საიდუმლოს აზრის კარგავს. ესე იგი ტყუილი ყოფილა ეს აღსარების საიდუმლო. მაშინ თუ ეს ტყუილია, მაშინ შეიძლება ვთქვათ რომ ნათრისღებას ტყუილი ყოფილა. ხო? ანუ ნათლობა და სხვა ეს საიდუმლოს წერა და ასე შემდეგ. ასე არ არის. ეს წმინდა ეკლესია დაადგინა თვითონ მერთმა, ხო? ეს კანონები, ეს საიდუმლოები სული წმინდის დადგენილი არის. აი კიდე ეს აუცილებლად უნდა შესრულდეს. და აღსარება ეს ჩვენი მოგონილი არა, ეს აღმერთის მოგონილი და აუცილებლად ეს ადამიანმა უნდა იცოდეს დღეს მიდის რაღაცნაირად ლიბერალიზმის იმაშება რომ რა თქინდა ეს აღსარება და სამწუხაროდ მიდის რომ აი ქრისტიანობაშიც ამბობენ რომ თავარია გული და თავარია გულით თქვა და გულით ელაპარაკო ღმერთს და რაში ჭირდება, მაშინ რაღაც საჭიროა ეკლესიას აღარ ყოფილა საჭირო და არაფერი და ეხი და ყავდეში. ეგ არ არის შენი, ეგ არ არის ჭეშმარიტი ღმერთი. ადამიანები თავიანთ ღმერთს იგონებენ და თავიანთ კანონებს წერენ და თვითონ იმაშვებიან რომ აი მოდი ესე ესეა რა, იმიტომ რომ რაღაც თითქოს ლოგიკურად ეს არ არის ესე. ამიტომ მოძღვართან აი თქვენ ახსენეთ ეხლა სასოწარკვეთილება რა და უამრავი ადამიანი მოსულა სასოწარკვეთილ დამიჯერეთ ხალხო რომ აი მოძღვართან ისეთ ნუგეშ პოვის ადამიანი იმდენი სასოწარკვეთილია თავის მოკლა რო უნდა და ადამიანს უამრავსო სიცოცხლე აღარ შეუძლია მოძღვართან ისეთი ნუგეში უნახი არა იმიტომ რომ ეს პიროვნება არის არამედ აი ქრისტიანობა ისე ეხმარება და მოძღვარი ამ ზუსტად ამ მოვალეობა მოძღვის არ ქრისტიანობა ასწავლოს და ქრისტიანობა დაანახოს და საუკუნო ცხოვრება დაანახოს და ბედნიერი ცხოვრება რაც ადამიანს ელოდება ქრისტესთან ხო ეს უნდა დაანახოს და მინახია როგორ გამოუსულა ამ მდგომარეობაში აი იუდა ახსენე თქვენ და პეტრე მე მინდა პეტრე მოციქულიც ვახსენო რომ იუდამ შეინანა ხო მივიდა და 30 ვერცხლი რაც გააკეთა შეაყარა ფარისევლებს და მღვდელმთავრებს და უცხა რომ მართალი გავყიდეო ანუ მიხვდა რომ შეストმა დაუშვა მარა ნახე სინანულში არ ჩავარდა იმის მაგერეთ რომ მისულიყო და ეთქოვა ღმერთისთვის თან იცოდა მასთან ერთად არ დადიოდა მაცხოვართან ერთად ყველაფერს აპატიებდა მაგრამ სასოწარკვეთილებაში ჩააგდო ბოროტმა და მოიკლა თავი და ჩამოიხრჩო ხოლო პეტრემ ნაკლებად შეცოდა არა პეტრემაც წარმოიდგინე სამჯერ უარყო სამჯერ უარყო და ხალი შეეშინა წარმოიდგინე და ხალი ეუბნება რომ შენ მასთან ერთად არ დადიოდიო და მისი მოწაფია რა არაო და დაიწყო წევლა და კროლვა და ფიცი რომ არ ვიცნობ ამ ადამიანს მაგრამ ნახეთ როდესაც გონს მოეგურო შეცოდა დიდი სინანული გამოხატა დიდი იმედი და სასოება ღმერთისა რომ ის აპატიებდა და ნამდვილად აპატია და თავი გახდა აი ნახეთ აი რატომ ამბობთ სასოწარკვეთილებაში ადამიანები ბოროტი აგდებს ძალიან მარტივად და ეს უნდა გვახსოვთ აი პეტრე მოციქული არის ყველაზე დიდი მაგალითი რა აი ახო არის ახლა ცხოვრებაში ესე ძიმე პერიოდები უდგას ადამიანს ამბლოებასაც ყველას მაგრამ
ახსენდება პეტრე მოციქული რა, რომ პეტრეზე ორი დღეში რა უნდა ჩავარდეს ადამიანი, რომ წარმოედგინე, რომ რამოდენიმე საათის უკან ეუბნები, რომ მე შენთან ერთად მოვხტები უფალო, მე შენთან ერთად ამას ვიზამ, იმას ვიზამ, ყველა რო შეცდეს, მე არ შეცდები და ყველამ რომ მიგატოვოს, მე არ მიგატოვებ და უცბად ნახევარი საათის შემდეგ შენ მოარყოფ და არ ვიცნობ და ასე შემდეგ. ხო, საშინელი ცოდვა არის ესა და ადამიანისთვის ეს იქნებოდა ძალიან მტკივნეული. ხა პეტრეს სული წარმომიდგინე რა დღეში იყო და სულ მახსენდება ერთ მდგომარეობა, როცა მე თვითონ რაღაცა ხო არის ხოლმე, რომ ძიმე პერიოდი უდგას ადამიანს რაღაცა ძიმე ან რაღაცა განსასწილი ან რაღაც არის, ხო? პეტრე მახსენდება და ისეთი ნუგეში მოდის და მახსენდება ის სიტყვები მე აღდგომის შემდეგ, რომ აცხოვარი ეუბნება, რომ პეტრეო გიყვარვარო მეო, მიყვარხარო, მე მეორე თეულება გიყვარვარ, მიყვარხარ, მე მესამე გიყვარვარო და შეეშინდაო პეტრე მოციქულსო, ესე იგიო და შეწუხდაო, რომ ვაიმე რამე ხარხდება კიდეო რა. აი უღან როგორც ღმერთი უკვე აღიარა და შენ უფალო ყოველივე უწყი და ყოველივე იცი, რომ მიყვარხარ შენო. ანუ ამით ჩანს, რომ ღმერთი ყველა ცოდვას გაპატიებს. არ უნდა ჩავარდეს ქრისტიანის სასწარკვეთილებაში. როგორ შეიძლება ქრისტიანი მოწყენილი იყოს, როგორ შეიძლება ქრისტიანი რაღაცა ესე ყურებ ჩამოყრილი იყოს? გარ შეიძლება. ავლე მოციქული ამბობს, ქრისტიანს მარადის უნდა უხაროდეს, სულიერი სიხარულში უნდა იყოს, ჩვენ სიკვდილისას აღარ გვეშენია. წარმოიდგინე, იმიტომ რომ აი ტროპაში როგორ წერია, ქრისტე აღსდგამ მტრედით სიკვდილითა სიკვდილისა დამთგონველი. ანუ ქრისტეს სიკვდილით სიკვდილით განადგურდა, ჯოჯოხეთი დაიჟღა, სამოთხე გაიხსნა, რისი უნდა გვეშინოდეს, რაში უნდა რატო უნდა ჩავარდეს სასწარკვეთელებაში, რომ ამ ცხოვრებაში რაღაცნაირად სიტყვაზე ვამბობ, რაღაცა სნეულებაში გიყარა თუ რაღაცა პრობლემებია თუ გარდაგეცვალა ვიღაცა თუ არა, ამიჯერეთ ხალხო, იმიტომ რომ ჩვენ გველოდება დიდი სიხარული, ცხოვრება გრძელდება, სული უკვდავია, ეს ცხოვრება დასრულებადია, ეს ცხოვრება დამთავრდება როდესღაც. თავარი არის სულის გადარჩენა და სასოწარკვეთილება ეს არის ბოროტისგან. სასოწარკვეთილება ეს არის აი ეს ერთადერთი ცოდვა, რომ სასოწარკვეთილებაში მე რომ ვიკლავს ადამიანს და აღარ გეტევე, ვეღარ იტევე, ანუ სინანულს ვეღარ გამოხატავ. სამწუხაროდ მე აეხილებ ადამიანს ჯოჯოხეთში თვალები და მიხვდება, რომ რა სისულელა ჩაიდინა, როგორ რამდენი შანსი ქონდა გადარჩენ, როგორი შანსები ქონდა გადარჩენისა და ვერ გადაიჩინა თავი. აი ეს ცოდვა არის ერთი საშინელი და პირველი აი ამაში ურტყავს ეშმაკი ადამიანს, რომ მოდი რა, არ გინდა ეკლესიაში წასვლა, მოდი არ გინდა მოძღვარი, მოდი არ გინდა განთავისუფლება ამ ცოდვებისა და ეს ცოდვები გროვდება, გროვდება, გროვდება და ნუ ადამიანი ვეღარ იტევს ამას უკვე რა. ამიტომ არის მოძღვართან ხშირი ურთიერთობა, მოძღვართან ხშირი ახსარება, ლაპარაკი სულიერ საკითხებზე, კითხვა კიდევ ამბობენ რა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს სასულიერო წიგნების კითხვა, სახარების განმარტება, პავლე მოციქულის ეპისტოლეები, წმინდათა ნაშრომები, აი ამაში უნდა იყოს ჩართული და ესენი ისე შლიან ამ თემებს, რომ აი ეს გამურიცხული ადამიანი სასწარკვეთილებაში ჩავარდეს. გამურიცხულია, ისეთი ნუგეში მოდის, აი რა პრობლემაც არ, პრობლემაშიც არ უნდა ამოყო თავი, გახსენდება იმ წმინდანის ცხოვრება. ან კიდევ როგორი ამპარტავნება არის, აი მე რა დავაშავე, ესეთი სიცხე ხო არის, აი მე რატო არ ესე დღეში და შეიძლება დააყენო რა პავლე მოციქული და შენ მე შეადარე შენი თავი. პავლე და წარმოინე პავლემ რა ცხოვრება გავლო, რა დღეში იყავდათ, რამდენჯერ გალახეს, ვინზე ვლაპარაკობთ? წარმოგიდგენთ პავლე, რომელსაც მთელი სამყარო ქრისტიანობაზე მოაქცია, რა გური სნეულება ჭირდა, პრობლემა ჰქონდა, ტკივილები ჰქონდა, წარმოიდგინე და ევედრებოდა ღმერთს განკურნეო, მაგრამ აი ზუსტად აი ამ სნეულებაში ჩანს ჩემი დიდებაო და არ განკურნა უფალმა. წარმოგიდგენიათ პავლეს, ესე იგი ოფლის კი კურნავდა ადამიანებსო, ასეთ ადამიანზე. ამიტომ როდესაც რაღაცა განსასწრელი მოგელის ხო, მოდის შენზე ხო, გაგახსენდეს მოციქულები, გაგახსენდეს წმინდა მამები, გაგახსენდეს იოანე უქროპირი, რომელიც ამხელა მდემთავარი იყო, ამხელა დიდესი წმინდანი და როგორ განდევნეს და როგორ ცილი დაწამეს და ნუ ყველაზე მეტად უნდა გვახსენდეს იესო ქრისტე, რომელმაც წარმოიდგინეთ ღმერთი, რომელსაც არანაირი ცოდვამაში არ იყო, როგორ მოიქცნენ და ეს პარალელები უნდა გააავლო რა. და აი ამაში გვეხმარება ზუსტად აი ეს წმინდათა ნაშრომები და სახარება და სულიერი ცხოვრება. ანუ ხშირად უთქვამთ წმინდა მამებს, რომ მთელი კაცობრიობის ცოდვა ვერ გადაწვანის ღვთის მოწყალებას. ანუ არ არსებობს ცოდვა, რომელიც ამას გადაწვანის, მაგრამ ამას ზოგჯერ ადამიანისთვის სამყარო ვიწროვდება, ხდება. და აი სწორედ სასოწარკვეთილება ამას აკეთებს, რომ არანაირ იმედს აკარგინებს, რაც არის ყველაზე მთავარი: იმედი, წმენა და სიყვარული. ეს იმედი ჩვენ ალბათ 6-დან გვაქვს, რომ მოვა მაცხოვარი. ეს იმედი ადამიანში კოლექტიურ არაცნობიერში არის იმ თავითვე და ხო ამბობენ კიდევაც იმედიო ყველაზე ბოლოს კვდება. და მართლაც აი ამისი მოკვლა არ უნდა მოხდეს და იმ რწმენის და სოჟორის ეს
შეიძლება სასულ ევროპელებსაც არის დიდი პასუხისმგებლობა, მაგრამ მე ხშირად მითქვამს ჩემი ახლობლებისთვისაც, ის რო ვიღაც არ მოგწონს, ამას შენი ცხონება არ უნდა გადააყოლო. Უამრავი ადამიანია, ვინც არის მოსაწონიც და ნუ როგორმე უამბობთ აი ექიმების თემაში თქვა, რომ ეს ექიმმა არ მომწონს ეს ექიმი და ასე არ არის ესა. კიდევ ამ წერან თქვენ თქვით, რომ იუდა იყო 12-დან, ხო? და ყოფილა ეკლესიის ისტორიაში გვახსოვს უღირსის სამდელოება და წვალებლობა და დამახინჯებული სწავლება სამდელოებიდან მოდიოდა და ასე შემდეგ. ამიტომ ამას სასწარკვეთილებაში არ უნდა ჩააგდოს ადამიანი. კიდევ ვამბობ, რომ ჩვენ იმას აი განკითხვაზე თქვით, რომ როგორ აი მოძღვარს განეკითხავენ და აი განკი არ შეიძლება, საერთოდ განკითხვა არ შეიძლება და მეთუმეტე სასულიერო პირი, პირისი, რომელიც მადრის გამტარებელია. მგდელი, რომელიც წარმოიდგინე პურს და ღვინოს მისი მეშვეობით, ღმერთი წარმოიდგინე, აი რომ ქრისტეს სისხლი და ხორცი ხდება. ხელებით, რომელიც ნათლავს და ადამიანს ქრისტიანს ახდენს, წარმოიდგინე და ის ყველაზე საშინელი ცოდვა რაც არის ადამიანის ცოდვა, რომელსაც ყველა ადამიანს მოყვება, ათავისუფლებს წარმოიდგინე და ქრისტიანს ხდენს და ბერჭეს ანიჭებს ქრისტეს. წარმოიდგინე რა უდელი რამხელა პატივშია და რომ რამხელა მადლი ტრიალებს დელში რა რაღაცა. კიდევ ვამბობ, ჩვენ არ ვაკრიტიკ არ ვამართლებთ ვდლის ცოდვებს და ვდლის უღირსობას, ღმერთმა დაგვიფაროს. ღმერთმა დაგვიფაროს, ჩვენ უნდა ვიყოთ პირველები, ვინც უნდა პირველი ხშირი ეპისკოპოსებს აქვთ ეს პრივილეგია, რომ სამღვდელოებას ყურადღება მიაქციონ და თქვათ თუ უღირსად იქცება, უნდა მიიღოს ზომები, მაგრამ აი ეს განკითხვა არ შეიძლება. თქვენ თუ შეურაცხყოფენ, ნახე მაცხოვარი რა საშინელ სიტყვებს ამბობს. თქვენ თუ შეურაცხყოფენო, მე შეურაცხყოფენო, წარმოიდგინეთ. თქვენ თუ გლანძღავენო, მეც მლანძღავენო. წარმოიდგინეთ. თქვენ თუ გდევნიანო, მეც მდევნიანო. აი, ეს სიტყვები იესო ქრისტე ამბობს ამას. ამიტომ ჩვენ ღმერთმა ძალა მოუხსესო ჩვენ სასულიერო პირებმა უნდა ვიცხოვროთ, რა თქმა უნდა, ღირსეულად და მე ვცხოვრობ სამწუხაროდ ისე როგორც ჭეშმარიტ ბუდელში ეფერება, მაგრამ ჩვენ უნდა ვეცადოთ ყველაფერი და ჩვენც ადამიანები ვართ და ჩვენშიც არის ბევრი ნაკლოვანება და თქვენ როგორც ამბობთ ახსარებას, ჩვენც ესე ვამბობთ ახსარებას, თქვენ როგორც ზიარების ლოცვას კითხულობთ, ჩვენც ესევე ზიარების ლოცვას კითხულობთ და ჩვენც ვევედრებით ღმერთს, რომ ღმერთო მოგვეცით ძალა, რომ პატიოსანი უძლები ვიყოთ და მოგვესწრით ალა უფალო ჩვენი ხალხი, აი ეს ჩვენი მრევლი, ვინც მოდის ჩვენთან და შენ მოყავს ჩვენთან, მოგვესწრით ალა რომ შენამდე მოვიყვანოთ, ის გზა დავანახოთ, ჭეშმარიტება. აი ეს არის თავი. საოცარია მამაო, ძალიან დიდი მადლობა, აი ძალიან გულწრფელი და საოცარი იყო ეს ჩვენი შეხვედრა და მე იმას ვიტოვებ, რომ ჩვენი ურთიერთობა გაგრძელდება და ძალიან მომინდა ზიარებაზეც და ყველა საიდუმლოებაზე საუბარი, თუმცა ჩვენი დრო მთლიანად ამოიწურა. მადლობას მოგახსენებთ. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის, ძალიან დიდი მადლობა ღმერთმა დაგლოს. მე კი შეგახსენებთ, რომ დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი იყო საქართველოს წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის მუდამსახური დეკანოზი გიორგი გოგიჩაიშვილი. კარგად ზანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.